მშვიდობისათვის ქვენ უყურებთ პოლიტიკის ფორმულას, მე სოფო ზურაბიანი ვარ. დღევანდელი კადრი ნათელაშვილის ოფისში ოპოზიციის შეკრებიდან იმ კადრებს შორისაა წარსულში ერთმანეთთან უკიდურესად დაპირისპირებულ ფიგურებს ერთი პოლიტიკური მოწინააღმდეგის პირისპირო აერთიანებს და წლების მერეც როცა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების პოლიტიკურ ამბებს გაიხსენებენ ყველა შემაჯამებელ სიუჟეტში მოხდება. Დღეს პრეზიდენტის მიერ შეწყალებული გიგი უგულავა და ირაკლი ოქრუაშვილი ნათელაშვილის გვერდით მთელ ოპოზიციურ ფლანგთან ერთად სამომავლო გეგმებზე მსჯელობდა. Სად ვართ ახლა და რა იქნება შემდგომ? ვარცად. ნაწილ-ნაწილ, ანუ ივანიშვილის ტერმინოლოგიით რომ ვთქვათ, ნახ-ნახევრად შესრულებული 8 მარტის შეთანხმებასთან. Არა და ეს შეთანხმება ერთი შეხედვით 2 მარტივ რამეზე იყო. საარჩევნო სისტემა უნდა შეცვლილიყო 120 პროპორციული მანდატით და 30 მაჟორიტარით. Და მეორე, სასამართლო პოლიტიკური ჩარევისგან უნდა გათავისუფლებულიყო იქ მაინც, სადაც ეს ძალიან ნათელი იყო. Ანუ ციხეში მყოფი რამდენიმე პოლიტიკური პატიმარი უნდა გამოეშვათ. ივანიშვილი არ ჩქარობს, ორი თვის თავზე მეორე პუნქტის მხოლოდ ნაწილი აქვს შესრულებული. დღეს სასამართლომ ციხეში დატოვა გიორგი რურუა. ოპოზიცია ერთიანია ხედვაში, რომ ვიდრე ივანიშვილის სასამართლომ მთავარი არხის მეწილეს გიორგი რურუას პატიმრობიდან არ გაათავისუფლებს, მეორე პუნქტი შეუსრულებლად ითვლება და შეთანხმების პირველ ნაწილს, ანუ საარჩევნო სისტემის ცვლილებას, მხოლოდ მას შემდეგ დაუჭერს მხარს, რაც ივანიშვილი შეთანხმების მეორე პუნქტს სრულად შეასრულებს. რატომ არ ჩქარობს ივანიშვილი და რა გეგმები აქვს ოპოზიციას არჩევნებამდე 5 თვით ადრე? ირაკლი ოქრუაშვილია ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით, ბატონო. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენს. ასეთი, ასე ვთქვათ, წინადადება იყო თქვენს დღევანდელ განცხადებაში, გადაწყვეტილი გვაქვს ერთმანეთთან კოორდინირებული მოქმედება. ეს იყო დევიზი, რაც აი ამ განცხადებაში იკითხებოდა მსჯელობის შემდგომ. რას ნიშნავს ეს? სად კოორდინაცია? მე მგონია, რომ ოპოზიციას აქვს შანსი და საშუალება, რომ გაცილებით მაღალ ფაზაში აიყვანოს თავის თანამშრომლობა, რაც აუცილებელია ქვეყნის განვითარებისთვის. Და ზოგადად, რო ვისაუბროთ პირდაპირ ვიტყვი, გამოკვეთოს კონტურები იმისათვის, რომ საპარლამენტო ხელისუფლება და თავისთავად შემდგომში აღმასრულებელი ხელისუფლება კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბების კუთხით ერთმანეთში გადაინაწილოს და ამაზე წაიყვანოს, ამაზე შეთანხმებისკენ წაიყვანოს პროცესი. გასაგებია, კოალიციურ მთავრობამდე უნდა იყოს გამარჯვება. ესა, რა თქმა უნდა, გამარჯვების კონტურები რო გამოკვეთილია, ამაში ორი აზრი არის, ჩვენი საზოგადოება ამ იმპულსებს უკვე ეძლევა. მაგრამ არის ძალიან ბევრი ხელისშემშლელი ოპოზიციაში, წარსული, ძველი წყენები, ამბიციები, ყველა ადამიანები ვართ, ყველა პოლიტიკოსები არა ვართ, რაღაც უნივერსალური ტიპის უნდერკინდები, როდესაც შეგვიძლია სადღაც მაღლა დავაყენოთ ჩვენი თავი. ადამიანები ვართ ჩვეულებრივი, წენაც გვაქვს, სიხარულიც გვაქვს, ხანდახან რაღაცაზე ბოროტდებით კიდეც, სიყვარულიც შეგვიძლია, სიკეთესაც ვაკეთებთ, რაღაც სუცად ჩავდივართ. ასე რომ ნეგატიური მხარე უნდა მოვიშოროთ და უფრო მეტად გავაღრმავოთ ერთმანეთთან თანამშრომლობა იმისათვის, რომ გაცილებით დამაჯერებელი გავხადოთ წარმატება, ეს ერთი. გაცილებით დამაჯერებლად გამოჩნდეთ ჩვენი საერთაშორისო დასავლელი პარტნიორების წინაშე. რა თქმა უნდა, მათთან ურთიერთობაში ეს არის გადამწყვეტი. რამდენად დავანახებთ, რომ ჩვენ ვართ ის ადამიანები, სადაც შეგვიძლია ხოლმე ქვეყნის ბედზე ვისაუბროთ და განკარგოთ ეს ბედი. და ის ჩვენ უნდა შევძლოთ დამაჯერებლობის დანახება ჩვენი საზოგადოებისთვისაც და დასავლელი პარტნიორებისთვისაც იმაში, რომ ცვლილებები მოხდება უმტკივნეულოდ და მშვიდობიანად. ეს იყო პრინციპში გზავნილის ნაწილი, მშვიდობიანი ცვლილება, მხოლოდ არჩევნების გზით ცვლილება, დემოკრატიული ცვლილება. რატომ უსვამთ ხას ამას ასე აქტიურად? ვინმე აქვს ეჭვი, რომ ეს ასე არ უნდა ოპოზიციას? რადიკალური სიტყვა ძალიან ხშირად გამოიყენა ამ დღეებში ქართულ მოოცნებაში. არანაირი საფუძველი მათ ამის არ აქვთ. ჩვენ არ ვიგვიცია ყოველ შემთხვევაში, მაგრამ თვითონ თუნდაც ეს რეალიზები მოგვაწევონ, ხელურად ამას ვერ შეძლებენ. ჩვენი ხალხი ხედავს, რომ ჩვენი ქმედება, ჩვენი რაღაც უმოქმედობა თუ ჩვენი რიტორიკა, ჩვენი აქტიური მოქმედება ამის არანაირი იმას არ იძლევა, სიგნალებს. მაქსიმალურად ვცდილობთ, ალბათ ბევრ ადამიანს უკვირს ჩემგან რაღაც ესეთი რიტორიკა, მშვიდობის წრედები გავხდით ყველანი და ვცდილობთ, რომ ხელისუფლებას არ მივცეთ საფუძველი და საშუალება იმისა, რომ გაღიზიანდეს და ჩვენ წინააღმდეგ რაღაც ესეთი კამპანია აწარმოოს. რაც დამაჯერებელი შეიძლება იყოს საზოგადოებისთვის, ამის საფუძველი არ აქვს. მშვიდობის ტრედი ირაკლი ოქრუაშვილი სხვებთან ერთად. ჩვენ კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ქონდა, ჩვენ ვიყავით საფრთხის წინაშე 2018 წლის დეკემბერში, მეორე არჩევნების შემდეგ, როდესაც უკიდურესი პოლარიზაცია მოხდა საზოგადოებაში და ეს იყო ხელისუფლების და კონკრეტულად ივანიშვილის ბრალი. ჩვენ ვიყავით უდიდესი საფრთხის წინაშე გასული წლის 20 ივნისის ღამეს, როდესაც ასევე პოლარიზაცია მოხდა და რაც იყო ასევე განსაკუთრებით ხელისუფლების ბრალი და ჩვენ ასეთ საფრთხის წინაშე ხვალ შეიძლება დავტკეთ და ესეც იქნება ხელისუფლების ბრალი. ოპოზიცია
არ არის ამაზე პასუხისგებლობის სამღები და არ არის ამ პროცესის ინსპირატორი. Რომ გავიხსენო წარსულია თქვენი წახვედი წარსულში და დაბრუნებული ირაკლი ოქროაშვილი 2012 წლის შემდგომ თქვენ ახსენეთ წყენები პოლიტიკოსებს ერთმანეთში აქვთ თქვენ გაქვთ ალბათ წყენა აი მათ შორის იმ ადამიანების მიმართ ვინც ოპოზიციური მაგიდის გაერთიანების ირგვლივს ის ალბათ აქვთ წყენა მათაც მაგალითისთვის თქვენ იყავით მოწმე იგივე მიხელ სააკაშვილის წინააღმდეგ ადეიშვილის მერაბიშვილის წინააღმდეგ მაგრამ დღეს როგორ იხსენებთ ამ პერიოდს და რატო მოხდა მერე თქვენი ასე ვთქვათ აი ამ ფლანგზე ამ ხარეს დადგომა რამ განაპირობა ეს ირაკლი მე არაზუსს არ ვარ წინააღმდეგი რომ წარსულზე ვისაუბროთ თუმცა ამ შემთხვევაში ვისაუბროთ არა იმდენად საჯაროდ რამდენადაც ინდივიდუალურად ირიქით თამაში შეიძლება ხელი შეუწყოს ბევრ რაღაცას იმიტომ რომ ვერ ადამიანს აქვს ალბათ წარმოგდგინა რომ სიმართლე ვის ხარ ეს ადამიანი არა ვარ გამონაკლისი მეც გონია რომ სიმართლე ჩემ ხარ ესა თუ ინა სამი სრული ექნება მე წინამდეგი არა ვარ მაგრამ წარსულში ქექვა ეხა დღეს ესეთ მომენტში ამ ეტაპზე როდესაც ვგევართ უდიდესი რაღაც ზაგასაყარია ჩვენს წინაშე სადაც გაცილებით მეტი პასუხისგებლობით უნდა მოვეკიდოთ პროცესებს ერთმანეთს მომავალს გეგმებს ვიდრე დაუშვათ ვეკიდებოდეთ გუშინ წინანას შემდეგ ხშირ შემთხვევაში მე ეს წენები ვერ გადამედია და ამ წენებმა დამაზიანა მეც და პროცესიც. ჩემი ქმედები იყო ამ წვენებით გამოწეული. ისე როგორც მეორე მხარესაც იგივე ინსტინქტები გააჩნდა და იგივე ინსტინქტებით მოქმედებდა. ჩვენ არ გვაქვს ამის ბუნება რომ ეხლა ამ წენებით მოქმედოთ. მე მგონი ყველას გათავისებული აქ ეს. ადამიანებს ვისაც ხვდები და ძველი წენა მოყვება თქვენ გონიათ სახეზე არ მეტყობა დაუშვათ რომ მის მიმართ წენა მაქვს, მაგრამ ამას მალავ. იმიტომ რომ გარკვეული ვალდებულები მაგისტრია ქვეყნის წინაშე ამ შემთხვევაში როგორც ერთ რაღაც მოქმედ ადამიანს რომელსაც გარკვეული როლი აკისრია ამ პროცესში ისე როგორც მა მეორე მხარესაც ვისაც შეიძლება ჩემს მიმართ კონდეს წენა მას აკისრია აი ეს ვალდებულება ყველა ცდილობთ ახლა წენაზე მაღლა დადგეთ სააკაშვილი ცდილობს ამას თქვენთან ურთიერთობაში აი თუ გეხმიანებათ თუ ქონდა კი ცდილობს არ მინდა ახლა ცუდად გამომივიდეს ერთ-ერთმა გვარს არ ვიტყვი მაგრამ განგები გაიგებს ერთ-ერთ მამადგანმა აქედან წასულებმა ბოდიშები შევმიხადა რომ ჩვენ შეცდომა დაუშვით შენ რომ დაგიჯერეთ. ეს რამდენად გულწრფელია და გულახდილია, არ ვიცი, მაგრამ ეს უკვე თავისთავად რაღაცას ნიშნავს ჩვენთვის. ისე როგორც მე შეიძლება რაღაცაზე ბოდიში მოვიხადო ინვესტორთან მიმართებაში, მაგრამ ბოდიში მოხდა არც რაღაც ის უცეს ნიშნავს და პირიქით. თავარი ერთი რამე, გავითავისოთ ყველამ კარგად. როდესაც საქმე ხება ქვეყანას, იქ ჩვენ არა ვართ გლადიატორების ბრძოლაში. ჩვენ არა ვართ რაღაც არენაზე, ოდესაც სერს უნდა დავაყურებინებდეთ ხალხს. ბევრს ახლა შეიძლება ისე წარმოგდგინა აქ ამასთანავე თვახსენე, რომ სააკაშვილმა დაგიჭირა ინგა გრიგოლია მეთქა და კი მე რო დამჭირა მეც გადავამლაშე რაღაცა მეთქა. ეს გადავამლაშე ყველამ ისე წარმოიდგინა თითქოს რაღაც მისქმედებას ვამართლებდი. და მიახსენე გადავამლაშე ის რომ რამდენიმე ქვეყნის ელჩი არ დავა კონკრეტებს ჩართული იყო ამ პროცესში დეესკალაციისთვის. აი ძალიან მოწოდინებულები, კი მაშინ. ძალიან მოწოდინებულები იყვნენ, რომ ჩემსა და მას შორის ურთიერთობა განმუხტულიყო. მე მათ არ მოусმინე და ამას ვეძახი რომ გადავამლაშე. დღეს ივანიშვილი იგივე შეცდომას იმეორებს. ეს ადამიანები ამ შემთხვევაში ამერიკის ელჩი იქნება, ევროკავშირის ელჩი იქნება, სხვა ქვეყნების ელჩები თუ დეპუტატები თუ სენატორები და კონგრესმენები უნდა მივხვდეთ ამხელა დროს რომ ხარჯავენ ჩვენზე. ამხელა ენერგიას და რაღაც ძალისხმევას არიშურებენ ჩვენი რაღაც ქვეყნის შიდა პროცესების დასალაგებლად, სადაც პატარა ბავშვებით კინკლავთ. ჩვენ ხო რაღაც ძალიან არასერიოზულად ჩანოვართ ამ დროს. მაშინ როცა შეგვიძლია რომ ეს აქამდე არ მივიყვანოთ და ჩვენ თვითონ ერთმანეთში შეგვიძლია გადავწყვიტოთ ცივილიზებულად ეს ყველაფერი. რატომ მივიდა თქვენი ურთიერთობა აქამდე ივანიშვილთან? მე მახსოვს საკრებულოს თანაშემწეს. ცოტა სარკასტულად გაგცემ ამაზე პასუხს, ალბათ გამგები გაიგებს. ჩარშან გავიხმურე ერთ-ერთ ინტერვიუში დარწმუნებული არის ისმენს ხომ ეს რაღაცებს როცა მასზე რაღაც მე დარწმუნებული ვარ გისმენთ კინოულ რაღაცებს ამბობენ განსაკუთრებით მასზე და ჩარშან ერთ-ერთ ინტერვიუში სარკასტულად ახსენე მასე რომ ან ჩვენ ახლა მას დროზე წავიყვანთ მაჩის ბიუროში ან ის წავიყვანს პროკურორთან მეთქი რაც ცნობილი გამოთქმა რაც არსებობს ილი ონაზაქს ილი მიიღო პროკურორად თუ პირიქით და მან წაგეყვანათ პროკურატურაში მან წაგეყვანა პროკურორთან მაგრამ ის ვერ მიხვდა ერთ რამეს თავარს ვერ მიხვდა ყველაზე ცუდი რაც არის რომ თამაშის წესი არ იცის მან ამ პროცესში როგორია მას პროკურორი გონია შოთაძე და ამ პროცესში პროკურორები არიან სხვები ის არბიტრები ვინც ჩვენ შორისგანან და არბიტრის როლს თამაშობენ საერთაშორისო პარტნიორები კი რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში პროკურორი შეიძლება ცუდი მეტაფორა იყოს მათთან მიმართებაში იმიტომ რომ მართლა სამართლიანი არბიტრები არიან მაგრამ ისინი წვეტენ ვინ არის აქ დამნაშავე და ვინ არა და მათი გადაწყვეტილებით გამოჩნდა
Çentan imartebaşı, Amerika sahilçüz gans xadabit, Belastan etat imartebaşı, senatörlüşüz gans xadabit, merkez batarı kabuliyosuz gans xadabit, anu iş matgam oldu gana çeni de ara ime çatadız. İş kasa gibi, Yuan işüles misam artık, maçları sanktiye biz zispiras kasa paris paris da pikrtat koyni azetiyan işüles. Bizim şeyden at, seset hiç kendi bir daha uşatırım, mesela ekle seni ben mukrabiyan roprokortan zamı anel maşini me davası repen zamı roprokortan. Ես արմուկ մեդեպս, արմուկ շավսիս է, ռոգորձ մաս արմուկ գենի է։ Հոտա, այդ իրակի օգրուաշուլի ռոգոր մի վիտա, իկամ դես չամով իտա որի աթես տորմետից լիս չեմ դգոմ, իսիկո դապիրիս պիրեմուլի մի խիլսա Rato bayım gurat çalı, indros odesat, potansiyel mi misim o kadar gatsa teridem ama seni amda gider bir kavı. Xonda moindum, etres magalitat, işte mi agobros onu odur. Xonda moindum, adamiyen. Ma kansa kutrebul niç ida onlar ebiun hamu gatçtes. Evet, alıç ya stoğu ihmar o kedi armin de. Evet, mastan utir tobaş. Rats kadge batası otkat piruelli. Olduğunuz gün speli yakolma. Çalımın antelaşıyor, Irakli okruaşıyor. Mesela bir şey mi tomate sarbi koştum, tadırla parak. Yiyor gulava. Ese heli xalatsa uliyeta daso. Sadrats. Kansakutrebul mocinaamde ge. Amas kho mondumeba jirdeba. Mas ara aks rogor chans stori tsarmodgenebis, stori instinktebis, stori ragats gamotsileba politikastan mivartebashi. Da ara aks es da dasturda zalyan bevjer kho. 2016 tsels. 16 unda betkva. Saparlamento archenebze sadats uban-uban kuchach-kucha davdiodi sarchenu shekhvedrebze khals veobneobdi rom Rugurts majoritar kandidat zamokidebeli kandidati viqari. Kva omecit me? Tkveni mocinaqmdege Irakli Alasania iqo naxsos. Kva omecit me da partiuli biuleteni partiul biuleteshi tuginat kartuli otsneba shemokhazat metki ra. Am shemtkhovashi chem imkhridan stori gzamuli iqo, desats jer iseti katastrofuli ragats nabijebi amad gadadguli ar khondat. Da men shemizdo mati amorchevlis gulis mosagebat eseti ragats ritorika mkhonoda da amachi veravino ver damadanashavlobde ro amasato aket. Am dros uire portqias Romel tamsta, çay mı gobarı kabakçıda dayıcı ramaşın ki devleti mi gobarı bizi ne tamamşıyordu da, amkola presuga ukan idgidnen kartul yutsun bir aktiviste bi, meri roga ilk amkola periga modze bir şeyde kadar işte adamın bir dayıcı resmi çıkmış. Anu ivan işüle. Ta argan o itari sat kanı da, şimdi gomi hazır o ama da menüs. Anu inu bizga, anu in de şta agona es kola periga ya getebin adı dres, ekla bu şimdi deli gatsa gana çen istuva, çay mı da batıyor bir bismere. Me hiç öyle bir var, dartun oğlu roma amkola presuga onu ivan işüle. Bu ne biliyor adam yani ki kafsro rahatsız oldu bildiğiniz. Rustavi ortanı ortaya başı mı masrat arda utme, o gazak utre bolu mu tuymuş salbat. Rustavi oristeyim ama zaten en kargad mahsus sir, ben ne irakli, onda ki itkod. Apirept, Rustavi ortan da kavşire bir. İbadet olmasın. Bildiğiniz tanı ortaya başı ikne bota, şu hasta tanı ortaya başı, ay bu istanat gazak utre bolu da bildiğiniz, ben konda gire tuğundas bir şey sakaşıyor. Ve çemisi martlı maks bu ne bürüyor da öyle don İsrail atar bir tane tuğun da tüm yüde de öyle çemisi martlı öyle çem kalıs daha da sonra simartlı. İse bir kneb odit motsme misak mese. Ara motsme basar bulus mu? Ben bize ki şu en şori sur tertibi biz gazar koyuvat. Sen ne bina gamon dinare turagat ki du tertkme de biraz konda sudiye tuğun tanı yurtte başı ve matan oruç tan martlı var. Ay, mayın sonunda ki çok tahlil mu mavalze irakleyiz. İn rogayı xedot koyun, xed xarta opozisiya gayrtiyane bule, magi desirgulu gapt sayrtom izne bi gegme bi. Gzebi minda ki çok vidre Rustavi oris temas da ubrunda bi tuha xloes ik gzebi. Majori tarik ne bi toriyat este bu sene dizeli axsene koyun. İse ugorşe. Arvici arvar dart ona bule, im toge arvat da samali makam sar arvar dart ona bule arvat çam kalle bule sad. Ես տան միտումետ ես մարդու չեմ գալաց ուտիլ է բարար, չեմ ձեր արեց զամոգի դեղ ուլի միտորով ոպոզիսիա, սա էր թոք շատանքույ բասունդա միաղծի ու սամոստանակավ շիրեմի դոմերով եղ լծինասար դագինան սոտ մաշիրությա գուշին Գործը մետա չէ լոս խագանի ուս։ Մատլա, մայն ծատ։ Սաղաց կավիզարդը։ Հասակ էպի է, կարգիտ։ Հա չէ խիպա բլոքս իրդի։ Բլոք ամդե ես է գիմ թավարի ամավուծ խարաց գիտխի։ Այեք գիտխետ։ Հոգոր ունդա մի խույդ
Aramartom, edar tonu olur, opozisiya şehri, udidesi potansiyeli ru, majoritarebze upromet sakit xebze muhteşem takviye. Magalitet blok xebze. Blok xebze naklebat, saharçeno ertiyan siyaze naklebat, me upromgoniyaro saherto koalisyonu format istavro bazı kontrol xebze gamu kethwa arçeno evamde şeyizleba. Anu sanem taval ta arçeno xebze mu kala kebi, çoğum gecodine ba opozisiya izgamar to cebe bişem tuva şeyro gori koalisyonu taro ba guğole ba vinik ne ba konkretuli ministre iro gori kabineti. Magalitet blok opozisiya maksimal utarmate basro miyaktios, katsile bitu promet ისიც ხალხი და სინათლე უნდა შეიტანოს ჩვენი საზოგადოებისთვის რა იქნება არჩევნების შემდეგ. თუ არჩევნების შემდეგ რა იქნება ჩვენ ხალხს არ ეცოდინება, ადვილად ვერ მისცემს ხმას ვერც ოპოზიციას და ვერც ხელისუფლებას. მით უმეტეს არ დაგვევიწყდეს მე ამას ყოველთვის ხალხს უზავს იმ კრიზისის ფონზე რომელიც შემოდგომაზე იქნება ჩვენს ქვეყანაში. Ამის რესურს ხედავთ ირაკლი, აი ხა ჩვენი მთავრობის შემადგენლობა რო დადოთ ფურცელზე ამ უკიდურესად დაპირისპირებულ გარემოში მაინც კონკურენტულ შეიძლება ითქვას დაპირისპირებულ კონკურენტულ გარემოში. თავიდანვე მაგას გაუსვის ოფხაზი მე რომ წენები რაღაც ამბიციები წასულის რაღაც შეცდომები ესენი გვერდზე უნდა გადავდოთ უნდა დავიწყოთ და ნოლიდან უნდა დავიწყოთ ახალი ფურცელზე ყველაფრის ხელახლა ჩამოწერა. ოფილი თავდაცვის მინისტრი ხართ მაგალითად თქვენ უნდა იყოთ კოალიციის მთავრობაში თქვენი აზრით. ოპოზიციაში არსებობს უდიდესი რესურსი ინტელექტუალური გონებრივი გამოცდილებითი გადავალოთ თვალი 2-3 ყოფილი ხელისუფალია თავის დროზე ხო უდიდესი გამოცდილებით ყველას თავის რაღაც წარმატება აქვს დადებული ამ ქვეყნის მშენებლობის დროს შეცდომებიც იყო რა თქმა უნდა ორი წარმატება და შეცდომა ორივეზე პასუხისგებელია ყველა ვინც იყო ხელისუფლებაში მარტო ის არ უშვებს შეცდომას უშეცდომა მხოლოდ ისეთი ადამიანები რომელიც საფერე არ გაუკეთებია რა თქმა უნდა ნაკეთები როგორც შეცდომები ნაკეთები როგორც შეცდომები მაგით უკვე დაშეული ხო ამიტომ ოპოზიციაში ამის რესურსი და ამის პოტენციალი არის ძალიან დიდი და მე ვიზუროვდი რომ რაღაც ეტაპზე შეიძლება ამას დაჭirdეს 2 თვე 3 თვე 4 თვე არჩევნებამდე ჩვენ საზოგადოებას დავანახოთ რომ ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია იმაზე რომ ხელისუფლება შევცვალოთ მაშინ წინასწარვე უნდა გითხრათ ხელისუფლების ჩვენების შემდეგ რა იქნება. აი თქვენს თავს ხედავთ ამ კოალიციურ მთავრობაში ირაკლი? მოდი პირდაპირ გეტყვი ყოველგვარი მიგებების გარეშე. ყველაზე რთული სამი უწყება მომართე ყველაზე რთულ დროს. კი ბატონო. როდესაც სახელმწიფოს ჩანასახი კი არა დაახლოებით მეკობრეთა კონძული იყო საქართველოს მაშინდელი რაღაც სიტუაცია რაც იყო ქვეყანაში. ყველაზე რთული სამი უწყებიდან მომიწია არ მოვერდები ამ სიტყვის გამოყენებას ნაგვის გატანა და ნოლიდან დასუფთავება, ნოლიდან აშენება ყველაფრის. იმდენად რთული იყო ეს ყველაფერი ჩემთვის პირადად, მაგრამ დროიდან გამომდინარე ადვილი იყო. ადვილად მოგვიწია რაღაცების კეთება. დღეს რო ეხლა თქვენ ხვალ 18000 პოლიციელი ერთ დღეში გათავისუფლოთ, ხვალ შეიძლება ქვეყანა აფეთქდეს, ხო? ეს ერთ დღეში გავაკეთე ისე, რომ ამაზე არც დაფიქრებული ვარ, რა შედეგები შეიძლება მოყოლოდა. რომ დაფიქრებულიყავი, ჩათვლეთ რომ არანაირი რეფორმა არ გამოვიდა. 2003 წელიან დობი ძალიან მაღალი მოდი აქვს მაშინ ხელისუფლებას, ამიტომ გარისკა. მაგაზგულის ხო, კი. იმ ყველაფრიდან გამომდინარე, მე რაც ტალახი მომესხა თუ გარკვეული მოდურობა ამ საქმეს ახასიათებს მარტო ჩემთან მიმართებაში, არა პირ ადამიანთან მიმართებაში. არანაირი სურვილი ამის აღარ მაქვს. თუ ვინმე იქნება პირობითაც, სადმე რამე თანამდებობაზე, სადაც მე მიმუშავია. დიდი სიამოვნებით, გარკვეული რჩევებით, გარკვეული გამოცდილების გაზიარებით მიმეხმარები. ანუ მერაბიშვილი გამახსენდა ახლა პოლიციის რეფორმა რო ახსენეთ, თქვენ როგორ ხედავთ მის ადგილს ვთქვათ ოპოზიციის ფლანგზე, ისიც გამოსულია ციხიდან, მასაც აქვს პოლიტიკური გეგმები. პოლიტიკაში მე ადგილს ვერ ხედავ. საერთოდ ვერ ხედავ. მან შეიძლება მაქსიმუმ მოიგოს ერთი მაჟორიტარული ოლქი და ამიტომ თორდება მისი პოლიტიკური რაღაც წერალზე ასვლა. იქნებოდი წინააღმდეგე მისი მაჟორიტარობის? ალბათ კი. მიხელ სააკაშვილი და წარსულის თემა დავასრულოთ. თუ შეგეხმიარათ მიხელ სააკაშვილი. თუ რაც თქვენ გითხეთ, თუ ეს შეეხება საერთო ოპოზიციური ფორმატით მის დასახელებას, ერთმნიშვნელოვნად კი. და მიხელ სააკაშვილი და წარსულის თემა ამით ამოვწუროთ. თუ შეგეხმიანათ ის პირადად და მის პოლიტიკურ როლზე რას ფიქრობთ ქართულ საარჩევნო პროცესში, მაშინ როცა ის უკრაინაში მაღალ თანამდებობაზე დაინიშნა უკვე. აკაც არ დავიწყებ მე კი მოგებას, მით უმეტეს საზოგადოებას ძალიან ისეთ ყური აქვს. ობჯენილი, როდესაც მე ამ თემაზე საუბრობ და ჩემ მასთან მიმართებაში დამოკიდებულებას. 2012 წელს მე საქართველოს შეოდესაც დაბრუნდი. არ ვიცი, შემიძლია ხაძზე, შემიძლია რაღაც შვილების წოცხლე, შემიძლია რაღაც სხვა უფრო ვინმესთვის მისაღები ფასეული დავიფიცო. არანაირი შეთანხმება მე ახალ ხელისუფლებასთან ივანიშვილთან არ ქონია, რომ აქ რომ ჩამოვდიოდი. ჩემი რისკით და ჩემი გადაწყვეტილებით ავიღე ბილეთი, ჩემი ძაშვილთან ერთად, რომელიც რაღაც იგივე სისხლის სამართლის საქმეებში ჩემი თანამონაწილე იყო, ჩავჯექით უფრინავში, ჩამოვედი. სრული რისკი გავწევი მხოლოდ მე. რა მოხდებოდა არავინ არ იცოდა. რამდენ ხანს დავრჩებოდი ციხეში, რა მიიღებო, რა მიუღებლობა თუ მისაღებობა ექნებოდა მაშინ ახალ ხელისუფლებას შემდამ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც მანამდე ჩემი თანამგუნდელი იყო,
როდესაც ოპოზიციაში ვიყავით, ახალი ხელისუფლების წევრი იყო და ჩემთან დაპირისპირებული იყო რაღაც პირადი წენებით. ამას შეიძლება გარკვეული ნეგატიური გავლენა ქონოდა. მაგრამ მე გავრისკე. გავრისკე, ჩამოვედი, ყველა საქმისგან გავსუფთავდი, ყოველგვარი დახმარების გარეშე. Იყო შემთხვევა, როდესაც პროკურორი ითხოვდა ჩემ გათავისუფლებას და მოსამართლე არ მათავისუფლებდა. ესეთი კურიოზები ყოფილა იურიდიულ პრაქტიკაში და ჩემ საქმეში რამდენიმე იყო მაგალითად. Ამ რისკმა ჩემთვის გარკვეული შედეგი გამოიღო. Მე შევიძინე ერთგვარი ბილეთი პოლიტიკაში დაბრუნების. თუ მიხეილ სააკაშვილს სურვილი აქვს ქართული პოლიტიკაში დაბრუნების და არ ამგონია მე, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური გეგმები უკრაინაში გაცილებით სხვა მიმართულებით მიდის, ხო? Man იგივე ტიპის რისკი უნდა გაწიოს. უნდა ჩამოვიდეს. იურიდიულად ის არის ისეთ ჩიხში სამართლებრივი თვალსაზრისით, რაც მის წინააღმდეგ განაჩენები არსებობს. მის სასარგებლოდ ერთჯერად ინდივიდუალურ ამნისტიას არც ერთი ხელისუფლების არც ერთი პარლამენტი არ მიიღებს. პოლიტიკური მიზანშეწონილობა არ იქნება ასეთი არაზრუს. უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში მინიმუმ. Და მან თუ არ გარისკა რომ ამ იურიდიული ბარიერებს თავისი რისკით თავი გაართვას, ჩამოვიდეს, ჩაჯდეს პირობითად რამდენიმე თვე და ისე დაამთავროს ეს სამართლებრივი პროცესები, არანაირი შანსი პოლიტიკურ პროცესში ფიზიკურად მონაწილეობის არ აქვს. ისევ როგორც დაკარგული აქვს აქ ცხოვრების ცენზე. ვერც ერთ არჩევნებში მონაწილეობას ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ბოლო 5-10 წელი საქართველოში მას არ უცხოვრია. რაც აუცილებელი შესრულებელი პირობაა კანონიდან გამომდინარე. ამიტომ ერთია ხვალ რა იქნება ხელისუფლების ცვლილებაც რომ იყოს, მისი მდგომარეობა იურიდიულად არ გამოჯობესდება. თუ მან ეს რისკი არ აიღო, არ გაწია. ეხლა რაღაც იურიდიული მრჩევლებით მიწევს საუბარი, შეიძლება ასე არის. ეს პირადად გითქვამ თვისთვის? არა. არა, იმიტომ რომ მე ასეთი ტიპის კომუნიკაცია მასთან არ მქონია და ესეთ განხილვებში მისი ადვოკატი შეიძლება შედიოდეს მასთან, ეს ჩემი საქმე არ არის. პოლიტიკური პროცესი და მომავალი ირაკლი იმ ადამიანების გარდა, ვინც ამ მაგიდის ირგვლივ დღეს ისხედით, ხედავთ კიდე ვინმეს, ვისთანაც ოპოზიცია უნდა იყოს დიალოგში, რომ შემოიმატოს გზა და გზა? იცი რა, ვინმე დარჩა კიდე თუ არა? აი მაგალითად ირაკლი ალასანია იყო თქვენი მოწინააღმდეგე 2016 წლის არჩევნებში. გიორგი მარგველაშვილია საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც ასევე აქტიურად არის პოლიტიკაში ჩართული. ასეთი გაერთიანების მიღმა თუ ვინმე აქტიური ადამიანი დარჩენილი, ვისაც პოლიტიკური ამბიცია გააჩნია, არ ვიცი. გიორგი მარგველაშვილი რამდენადაც ვიცი, აპირებს გარკვეული დაბეჯების გადადგმას და ამერთობის რაღაც მონაწილეც გახდა სიმბოლურად ორ შემთხვევაში. ირაკლი ალასანიას როგორც ვიცი პოლიტიკური გემები საერთოდ არ აქვს, იმასთან რამდენჯერმე მქონდა საუბარი ბოლო წელიწადნახევარი, უფრო ზოგადად წელიწადი იქ ვიყავი უკვე, რამდენი დრო გავიდა აღარცოსოს ბოლო ორ წლის განმავლობაში. თუ ვინმე შეუძლია, თუ ვინმეს აქვს ამის სურვილი რომ პოლიტიკაში აქტიურად იმოღვაწეოს, ივანიშვილის ფორმულას უნდა ეკვემდებაროს. რა არის ეს ფორმულა? ივანიშვილმა დააწესა ერთი ფორმულა, რომლის ძევალი გახდა თვითონ და ეს ფორმულა გახდა ხაფანგი მისთვის, შუა გაკრიფა. დღეს შუა იკრიფება ისევ. ოღონდ ერთ მხარეს არის ხელისუფლება ივანიშვილის გუნდი და მეორე მხარეს გამოჩნდა რომ არის ყველა სხვა დანარჩენი. თუ ვინმე აქვს ასეთი ამბიცია რომ პოლიტიკაში დაბრუნდეს, ავტომატურად მოუწევს ან იქით ყოფნა, ან აქეთ ყოფნა. და გუშინდელმა პროცესებმა დაადასტურა ერთი რამე. საით არის ისტორიის სწორი მიჯნა. აქეთ ეს დაადასტურა არა მარტო რაღაც გუშინდელმა მოვლენებმა, ეს დაადასტურა ევროკავშირის გარკვეულმა წარმომადგენლებმა. სენატორებმაც, კი ბატონო, გასაგებია. კონგრესმენებმა, სწორმა მხარემ, მოდით ესე ვთქვათ. გასაგებია. ანუ თქვენ ახლა ამბობთ, რომ ივანიშვილი არასწორ მხარეს დგას. როგორ ხედავთ პროცესების განვითარებას? თქვენი პროგნოზი რა იქნებოდა? იცი რა, პროგნოზი გაკეთება საერთოდ უმადური საქმეა, კი ბატონო, მაინც. ასევე შეუძლებელია იმ სიტუაციაში, როდესაც ივანიშვილთან გვაქვს საქმე. რუ-რუას გათავისუფლებენ ტექნოლოგიები. დარწმუნებული ვარ. ამის შემდგომ იქნება საარჩევნო ცვლილებები? თუ ამის ჩაგდება შეეცდება ივანიშვილი? ივანიშვილის პროგნოზირება ძნელია, მაგრამ მოდით ვერსიები ავიღოთ დღეს თქვი კიდეც, რა მას აქვს სამი არჩევანი, მისი გადაწყვეტილებით თუნდ. არავინ არ დააძალებს არჩევანი წინ უდებს პირდაპირ. ანიჭებს კარგს, მიდის ხელისუფლების ცვლილებად ოპოზიციაში, ცვლილების შედეგად ოპოზიციაში. ანიჭებს ცუდს, მიდის პოლიტიკიდან საერთოდ და ქვეყანასაც ტოვებს. ავტომატურად მოიტანს დროება ამას, რომ ქვეყანა უნდა დატოვოს თუ პოლიტიკიდანაც მიდის. იმიტომ რომ ის იქნება უდიდესი საფრთხის მატარებელი თუ პოლიტიკური პროცესების მიღმა აღმოჩნდება და საქართველოს სახლში იჯდება თავისი ფულის დონგრებით, ხო? უნებრივია. ან ის ამთავრებს ძალიან ცუდად. და მიდის იქ, სადაც ვიყავით მე და გიგულავა გუში. ციხეში? კი, რა თქმა უნდა. ეს არის მისი არჩევანი. ოღონდ ეს ძალიან ცუდი არჩევანი ხდება იმ შემთხვევაში, თუ აქ აი დაახლოებით გავრილოვის ღამის პროცესები ვითარდება არჩევნების შემდგომ პერიოდში. რისი სურვილიც არავის არ აქვს.
არ ვაშინებ არავის, არ რაღაც ვიქედნები, არ მინდა ამის სურვილი არც მე არ მაქვს და პირიქით დღეს ამ დეჯები ვახსენე რომ კარგი მინდა მის ამ შემთხვევაში ოპოზიციაში გადასვლა მინდა მისთვის. რომ ქვეყანამ ჩვეულებრივი ნორმალური ცვლილების შედეგად განაგრძოს განვითარება. არ დაგოვიწყეს კიდევ ერთხელ ლუკი. იმ სიტუაციაში, როდესაც შემოდგომაზე უდიდესი გაღარიბების საფრთხის წინაშე ვიქნებით თითოეული ჩვენთაგანი და დამოკიდებული ვიქნებით საერთაშორისო დახმარებაზე. Tu am kürdünden harikna, ertoblubi pozitif olarak zamlılebi. Irakliz'gan, Şalvaz'gan, Gigaz'gan, Bizinaz'gan, Pelaz'gan ertat harikna, ertoblubi pozitif olarak zamlılebi. Savgart, şu an veren her finansal dağmarı bas vermeye verip. Dan taro bara sıçan obsro, 3 milyar dima uzdes, ara filer mi uzdes, da pire bebe mi yıkışçır. Da fulli fizik olarak tikne batu var, damok idebuli ayim azı, ayim ertobaz, ayim ertoblubi zamlılebi. Uca tertmeti yoktu, biz me ore dğe, rogori ikne ba, amazı ya damok idebuli, rabedi ikne ba, Ivani Şuils. Tavis tavat. რატომ შედეგებს აყენებთ ეჭვის question წინასწარ თუ თუ შედეგები არ ასახავს ხალხის ნებას ამ შემთხვევაში? მოდით ჩვენ გამოშვებამდე პერიოდი ავიღოთ. კი ბატონო. ის რომ მან გარისკა რომ შეთანხმება ჩაეშალა, გამომძვრალი იყო ესე რაღაც პროპორციული შე. იაფად. აი ერთი იქ იმ სიტუაციიდან და მეორე აღარ გამოვიშვით და უშვით მე და გიგულა ამ პანდემიის რაღაც ვითარებამ რაც მოიტანა ეს სიტუაცია. ეს უკვე მიუთითებდა იმაზე რომ მას არ აქვს სწორი წარმოდგენა თუ რა შეიძლება შეეჯახოს. Როგორ შეიძლება ყველაფერი დამთავრდეს. Ამიცი მან მარტო ის კი არ გვანიშნა რომ იცი რა მე ოქროაშვილს და უგულავას აღარ გამოვუშვებ. Არა, ჩვენში საერთოდ არ იყო საქმე. Ჩვენ ამ შეთანხმების ნაწილი დამოუკიდებლად ჩვენგან დამოუკიდებლად გავხდით. ეს ხომ ძალიან დიდი სცენარის რაღაცა ის არის და ძალიან დიდი თამაშია. აბა რა გვაჩვენა? Მან გარისკა ერთი რამ რომ შეთანხმებასაც ჩავშლი და საერთოდ არჩევნების ჩატარებას არ ვაპირებ. ეს იყო მის ხილვიდან გზავნილი. Მე გამოგიცხადებ შედეგებს და შედეგებს და თქვენ ამას მიიღებთ. ამას არ მიიღებს არავინ, არა მარტო ამ ქვეყნის ელჩი, თუ იმ ქვეყნის კონგრესმენი თუ სენატორი, არამედ ჩვენი საზოგადოება პირველ რიგში. ჩვენი საზოგადოება წყვეტს ამ შემთხვევაში რა მოხდება და როგორ. Და თუ ჩვენი საზოგადოების ნება არ იქნება გათვალისწინებული, რაც მოხდა დაუშვათ, რაც ვნახეთ 2018 წლის მეორე ტურში, რა მეთოდებით ჩატარდა არჩევნები. Razet olay o raz metodebi ikna akzorlu metodebi ikna kamu kene buluyor. Atma onda ikna kamu dinar o esas gadam çıkati raz kalgan kopida. Helis sulle bi sulle ba out sulle otuna kamu çelles. Out sulle la topi robot. Ori va da amat sulla o kadar çünkü tanazda kalgan esas normal bir standart. Tam bir tümetes motkhoni le barse olsun ki sivilizabul sazı gödü başı saat çünkü bir daro surpas olan taro büyük ot. Tam sulle ba muhtes sivilizabul at kol gari raz da ertmenet siz tapris dastlene biz gari şeda ertmenet. Anu arga sinasari prognozi tavatuara amaze Ivanishvili. Sa intereso kit khoada amaz gibi pasuxebs. Maz dalian bevri aks dasakarki. Man şeizleba dakargos xelisupleba an şeizleba dakargos xelisuplebats. Pulitz da tavits. Da archivanis gasaketebeli, archivani misi gasaketebeli. Radgan mas bevriak dasakargi, es me maizulebs, mapikrebinos ro is ragats etapze goniariot moikideba am protsesis da stor gaatsvodlebas miigebs. Rogorts minu misi shvilebi, misi ojakhis tsarebi urcheven stor ragatsa ფორმულას ამ გადაწყვეტილების. გამარჯვებული საქართველო მარტო იქნება არჩევნებზე შემოსახაზად რომ ივა ადამიანი იქიდან გამომდინარე იქიდან გამომდინარე რომ მე გეუბნებით რომ არ ვარ იმდენად დარწმუნებული რომ ოპოზიცია შეძლებს საერთო ბლოკზე ან საერთო სიაზე შეთანხმებას დიდი ალბათობით მარტო იქნება. Ოღონდ სრული თანხმედა გვექნება თუნდაც მაჟორიტარების დონეზე დანარჩენ ოპოზიციურ ძალებთ. ირაკლი ოქროაშვილის სამომავლო გეგმები მათ შორის რუსთავეორის საქმეზე ძალიან მაინტერესებს ეს საქმე, იმიტომ რომ თქვენ ამას უკავშირებთ თქვენი პოლიტიკური გზის განვითარებასაც პრინციპში რუსთავეორი იყო ფაქტორი, რის გამოც თქვენ ამოგიჩნდათ ივანიშვილმა. ეს იყო განსაკუთრებული, მაგრამ არა მარტო, თავი იყო ასევე ერთი რამ, ივანიშვილის ხასიათი. Mas ჭირდება, მას მოწონს სრულფასოვნად მორჩილი ადამიანები მის ირგვლივ. Მასთან სიახლოვეში და განსაკუთრებით ვერ ეგუება დამოუკიდებელი აზრის გაწოდლების მიღება ადამიანებს და ამ შემთხვევაში მორჩილებას ცხოვრებაში მიჩეული არ ყოფილვარ და მას რომ მეთქვა იცი რა ეს რუსთავიორის თემა უნდა გააჩუმო, უნდა მომცე, რატო? Არ უთქვამს ასეთი რა? Იყო რა თქმა უნდა თხოვნები, მე ამაზე არაერთხელ მითხავს, შოთაძე იყო მისი ანუი ვოიაჟერი, გამგზავნილი, რომელიც ითხოვდა ამას და მე არ დაუთმევთ ხოლმე არამედ. დღესაც ამბობთ რომ რუსთავიორი თქვენია? Არა მარტო ჩემია რუსთავიორზე, მე ამ პროცესს გავაგრძელებ, უბრალოდ ამ პოლიტიკური პროცესებიდან გამომდინარე და მე თუმეტას გუშინ გამოვედით ციხიდან, ამან გადაინაცვლა სადაც მე სამე ხარისხოვან იმაზე რა ქვია, საფეხურზე, ასე რომ მე ამას ხელახლა მივყვებ. თუმცა ამბობთ რომ ქიბარხალოში იყო თქვენს უკან გარი ფიგურა, ნომინალური? ნომინალური. Და თქვენ იყიდეთ რუსთავიორი, იმიტომ რომ ჯარჯი აქიმიზე და
დვალია. Მე ნამდვილად ვიყიდე რუსთავი ორი. ერთ-ერთი პრეტენზია თუ ვინმე სოდესმე შეუძლია მე წარმომიყენოს, რომელსაც გარკვეული არსებობის უფლება შეიძლება ქონდეს. Მე ინდივიდუალურად კი, შენ ინდივიდუალურად კი არიყიდე, შენ იყავი გუნდის წევრი და ამ გუნდის სახელით იყიდე და უშოთ ვინმე შეუძლია ესეთი რაღაც მიტრანსფერ, მაგრამ მე ვიყიდე ნამდვილად რუსთავი ორი. Დღეს რომ რუსთავი ორსთან დაკავშირებით საქმის განახლება შეგეძლოთ, აპირებ იზამდით ამას. Არა, საქმე განახლებადია და განახლებულიც არის პრინციპში, იმიტომ რომ ჩემგან დამოუკიდებლად ადვოკატებს პროცესი მიყავდათ, უბრალოდ არაჩქარებდნენ ამის აქცელერაციას არაკეთებდნენ ერთი იმის გამო, რაც ხდება სასამართლოში და მეორე იმის გამო, რომ მე ციხეში ვიყავ უბრალოდ. მე უფრო ვფიქრობ, რომ ამ პროცესის მთავარი რაღაცა გახსნილება მოხდება არჩევნების შემდეგ ხელისუფლების ცვლილების შედეგად თავისთავად. Тунца ეს არის აქიმის და დუალის ინტერესებზე რას ფიქრობთ ამ შემთხვევაში? თავიდანვე წინასწარ ამაზე არაფერს არ ვიტყვი, მათ თავისი მიიღეს და მათ თუ აქვთ პრეტენზია რომ რაღაცა უკან დაიბრუნონ, უნდა დააბრუნონ როგორც მინიმუმის ფული რომელიც მიიღეს და ერთ რამეს ვიტყვი განსაკუთრებით. Თუ ოდესმე მოხდა რომ რუსთავი ორი პირადად მე დავიბრუნა მაგალითად, მე ამ ტვიტს წარებას არ ვაპირებ და ვაპირებ მაქსიმალურად სწრაფად მოვიშორო, ოღონდ მოშორება არნიშნავს იმას რომ მე ამას ვინმეს მივყიდი. Ამას გავაჩუქებ უბრალოდ გარკვეული ადამიანების წრეზე. Машин იყო ამის რაღაც პერსპექტივა რომ რუსთავი ორის კოლექტივისთვის მეჩუქებინა მემეცა. ყოველთვის გამოჩნდება ასეთი ხალხი. და 20 ივნისი ახლოვდება თარიღი ირაკლი რომლის გამოც თქვენ ციხეში იჯექით. მოგეცაჯათ პრინციპში იმის გამოც რომ იქ მონაწილეობდით, ასე ვთქვათ, შეჭრა გინდოდათ მოკლედ 20 ივნისის პარლამენტის შენობაში. რეალურად რა გსურდათ 20 ივნისს, რას აპირებდით კიდევ ერთხელ რომ მომიყვეთ, იმიტომ რომ გედებოდათ ბრალი საკმაოდ სერიოზულ რამეში, ჯერ ჯგუფურ ორგანიზებაში, რომელიც არ დაგიმტკიცდათ როგორც ვიცი და მონაწილეობა შტურმში, როგორ იყო ფორმულირება საბოლოო ჯამში? აბსურდის თეატრი სრული. აი მე ნახავს პროცესები მაგალითად, სადაც ვიშნიცკის ხალხის განვითარება ხდებოდა თანამედროვეობაში, თანამედროვე განვითარება ხდებოდა, სადაც ამტკიცებდნენ თეთრ შავია, შავი თეთრია და ასე შემდეგ. Ну, ეს იყო დაახლოებით იგივე რაღაც. ოღონდ გულინწყდება განსაკუთრებულ თეთრ რამეზე, იურისტები გამიგემენ, რომ რამ დონეზეა დაცემული კვალიფიკაცია შინაგან საქმეთა სამინისტროშიც და პროკურატურაშიც. ჩვენების სწორად დაწერაც კი არ შეუძლიათ გამოძებლებს და პროკურორებს განსაკუთრებით ესეთ პოლიტიკურ და თვითმშელოვან საქმეებზე, როდესაც ხელმძღვანელობა ზემოდან ავალებს ესეთ საქმეების წარმოებას. აი კოპი-პეისტით გამოტანილი ჩვენები იყო ძალიან ბევრი. ოღონდ მარტო ჩემ საქმეში კი არა, ერთი და იგივე ჩვენების ტექსტები იყო გამოყენებული ჩემი და ნიკამელიას საქმეებში მაგალითად. აი ლოგიკას ვერ ხედავდი ახსნას, რატო გაზალ დუმაშვილს ახსენებდნენ ჩემ საქმის ჩვენებებში ძალიან ხშირად, თითქოს ჩემ გვერდზე იყო და ის მეხმარებოდა. ანუ თუ ჩემს მიმართ არსებობდა პრეტენზია, მაშინ მეც მიმართ არსებობდა წმინდა სამართლებრივი იმით. მოწმეები რომ მოდიოდნენ სასამართლოში, ხშირად ვერ იხსენებდნენ საერთოდ მე ვიყავი თუ არა იქ, სადაც ისინი თავის დროზე ჩვენებებში ადასტურებდნენ რომ მე ვიყავი. Ну, აბსურდის თეატრი. მაგრამ ერთი რამეა. თავარი ვერდიქტი ამ საქმეზე უკვე გამოიტანა სხვა მსაჯულმა. ამერიკის საელჩოს განცხადებაში ძალიან კაფიო დანაცვლად ეწერა. ის კი არა მარტო რომ შეთანხმების შედეგად ოქროშვილი უნდა გათავისუფლებული იყო. მის საქმის შესახებ არსებულმა პოლიტიკურმა სამართლებრივმა გარემოებამ ეჩქვის დააყენა სასამართლოს მიუკერძლება და პოლიტიკური ჩარევის დაგვიდასტურავა. ეს ხო აი ნათელი გზავნილი იყო. ამაზე დიდი ამ განცხადებებს პირდაპირ გავაგზავნე სტრასბურგში, როდესაც გავამზადებ საქმეს და დაპირებ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ხას მიუხედავად იმისა, რომ ზურლაბიშვილმა შეგვიწყალა სააპელაციო სამართლოში თავისთავად მივაქვს საქმე, შეტანილი მაქვს სააპელაციო საჩივარ და ამ საქმის გახილვა გაგრძელდება. Და შეიძლება სააპელაციოში გამართლებელი განაჩენი დადგეს და ხოლმე ბოდიშების მოხდა დაუწიოთ პოლიტკრიმინალებს როგორ წოდებენ. ეს ახალი ტერმინი საერთოდ ვერ გავიგე, პოლიტკრიმინალი რას ნიშნავს? მე და ჩემს დაგულავაზე ახსენებს ხოლმე კობახიძე. ასე რომ ხვალ რა შედეგი იქნება იურიდიულად ამ საქმეში? არა მარტო იქ სტრასბურგში დაუშვათ აკაც. რაც მოარეთ. ეხლა დღეს რა თქმა უნდა ვიცით რა იქნება, მაგრამ ხელისუფლების ცვლილების შედეგი აქცია იქნება. და საპირებთოცი ვარ, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ოპოზიციური გარტიანების გადასაწყვეტი. ამ ეს არის ასევე იმ ახალგაზრდების გადასაწყვეტი, რომლებიც იქ განსაკუთრებულ როლს თამაშობდნენ თავის დროზე და როგორც მინიმუმ პატივნოცეთ ერთმანეთს და კიდევ ერთხელ უნდა დავადასტუროთ ერთმანეთსადმი სოლიდარობა. ხელისუფლებამ გაითვალისწინოს ერთი მთავარი რამ. გავრილობის ღამეს ძალიან ბევრმა ადამიანმა მიიღო გამოცდილებაც გარკვეული პროცესებისადმი, წენაც ხელისუფლებისადმი, გარკვეული რეპეტიციაც გაიარა. არავის ამის გამეორების სურვილი აღარ აქვს. რისი რეპეტიცია ერე? ხელისუფლებისადმი გარკვეული რაღაც ჯიღის კვრის. ზადა აქვს ეს ჯიღი თქვენი აზრით საზოგადოებას თუ არასწორად მოიქცა ხელისუფლება? დარწმუნებული ვარ.
Didi madlova Irakli. Xomar sult raimes tkma, es iqo sakmot rtseli interviu tkuentan mimartebashi, erti kitva maqs bolu aseti rom sotsialur mushaks armoveshvi bolu qela intervyushi vaxsenit romelis tkuentan iqo. Me mgoni 2 saatit adre gamoshvebamde. Ragat saintereso kitkhat da tkueni pasokhits iqo saintereso. Ara, saetots formularebshi iseti kitvebi khonda tro ai gaigvirdeba adamias gegoneba sushi da uzeres es kitvebi. Politikur gegen zainteresov dirtat rasapirot. Nu eunavi ro venakhis gashenebas vapirov. Meti gegmebi ara maqs. Rogor? Ai es chovlobriot eunavi. Ragats kitkhvebi moglet. Gasagebi. Moglet politikur gegmes bolomde Irakli Okruashvili arambobs, tumtsa mizans ambobs, is ambobs rom khelisupleba unda shetsvalos apirebs. Piradi tsqenebi daivitsqos isambros. Opozitsiastan ertat, mat choris mattan, visdanats adamianuri tsqenebis shesazlo akavshirebs, magram rogorc tviton ambobs akavshirebs upro didi saerto mizani. Madloba rom iqavit. Didi madloba tken. Მიმესალმებით ოქრუაშვილის და უგულავას ციხიდან გათავისუფლებას, ასევე ველით გიორგი რურუას გათავისუფლებას, ეს სენატორების ამერიკის შეერთებული შტატების სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის ჯეიმს რიშის და ჯინ შაჰინის ერთობლივ განცხადებაში წერია. Და ნათლად აჩვენებს, როგორ ხედავს 8 მარტის შეთანხმებას ბოლომდე შესრულებას მისას დასავლეთი. Ეს მნიშვნელოვანი ნაბიჯია 8 მარტის შეთანხმების შესრულებისკენ, რამაც უნდა გარდაქმნას საარჩევნო სისტემა და დაასრულოს პოლიტიკური ჩარევა სასამართლო საქმიანობაში. Მომდევნო კვირებში, მას შემდეგ რაც პარლამენტის სამუშაო რეჟიმში დაბრუნდება, მოუთმენლად ველით საარჩევნო სისტემაში შეთანხმებული ცვლილებების განხორციელებას, ასევე ველით გიორგი რურუას გათავისუფლებას, მედია მფლობელის, რომელიც დეკემბერში ყალბი ბრალდებებით დააკავეს. ასე პირდაპირ ანათქვამი სენატორების მიერ გავრცელებულ განცხადებაში. Დღეს გიორგი რურუა პატიმრობაში დატოვეს. მისი მეუღლე სოფო სიხარულიძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით სოფო, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. Პირველ რიგში რა მოლოდინი ჰქონდა თქვენ დღევანდელ პროცესზე? ჰქონდა თუ არა მოლოდინი, რომ რურუა არ დარჩებოდა, გიორგი რურუა არ დარჩებოდა პატიმრობაში? Დიახ, საერთოდ მოლოდინებსაც შეეხება, დაკავების პირველივე დღიდან მაქ მოლოდინი, რომ აუცილებლად დადგინდება სიმართლე და გიორგი დატოვებს საპატიმროს. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, სიმართლე გითხრათ, მიჭირს თქმა და წინასწარ, აი რა ფორმას მოძებნის ხელისუფლება, რა გადაწყვეტილებას მიიღებს და როდის. უბრალოდ ის ნამდვილად ვიცი, რომ შეთანხმება აუცილებლად ბოლომდე შესრულდება და გიორგიც გათავისუფლდება აუცილებლად. უბრალოდ არ ვიცი ზუსტად ეს როდის მოხდება. სოფო, აი ელოდით ასეთი მაღალი რანგის წარმომადგენლების მხრიდან თქვენი მეუღლის სახელისა და გვარის ხსენებას პირდაპირ წერია იქ, რომ გიორგი რურუა უნდა გათავისუფლდეს. ესენი არ არიან რიგითი პოლიტიკოსები, ისინი სენატორები არიან, სენატის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარისგან მოვისმინეთ ჩვენ ეს ფრაზა. Დიახ, მე ვფიქრობ, რომ ეს განცხადება კონკრეტულად პიროვნებებს არ ეხება და აქ არაფერ შუაში არ არის, უბრალოდ ჩემი ქმარი გიორგი რურუა. აქ არის პოლიტპატიმრებზე საუბარი და ჩვენი მეგობრები ზუსტად აკეთებენ ასეთ განცხადებებს, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნისთვის სურთ კარგი და თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ, ცხოვრობდეთ დემოკრატიულ სახელმწიფოში, მაშინ ამ სახელმწიფოში პოლიტპატიმრები არ უნდა არსებობდნენ. Realuri dakavebis mizezi, ai sopo tken rogor khedavt imas rom tkeni meugli akhla tsikheshia 20 iunisi ro gavixsenot. Sad iqo Georgi, ra khteboda am dges. Kidev ertkhel ro momiqvet ai es istoria romelis tkentvis piradad ojakhuri tragedia, imto ro meugli akhla tsikheshi qavt, magram rezonansi am sakmes gatsilebit didi aqs rogorts nakhet. Დიახ, 20 ივნისს ჩვენ არ ვიმყოფებოდით თბილისში. ეს ყველა კადრები, რაც ყველა მიხილავ, ნახეთ ტელევიზიით. მალევე ჩამოვედით და 23-დან თითქმის აქციების ბოლომდე ყოველდღე დავდიოდით აქციებზე და ძალიან აქტიურად ვუჭერდით მხარს ანტისაოკუპაციო აქციებს. მალევე გიორგიმ გადაწყვიტა ძალიან კრიტიკულ მომენტში ოპოზიციური არხისთვის მხარის დაჭერა და ჩემი აზრით ეს ორი მიზეზია იმისა, თუ რატომ ზის დღეს გიორგი საპატიმროში. იარაღი, როგორც ფორმულას მოწერა, შაბათის ფორმულას გიორგიმ საერთოდ არ უჩვენებიათ მისთვის, მხოლოდ განყოფილებაში მისვლის შემდგომ უთხრეს, რომ მას თითქოს იარაღი აღმოაჩნდა. ასევე არის გარემოება საკმაოდ საინტერესო, რომ ის კუსტბის ასახვევთან გააჩერეს, სადაც შენობაზე 6 კამერაა დამაგრებული და მაინც და მაინც ის ერთი კამერა არ მუშაობდა, რომელიც ამოვლენას უყურებდა. ანუ არც ერთი ჩანაწერი ამ დაკავების არ არსებობს და ეგრეთ წოდებული ჩხრეკის.
Diyakta uprometit, magalitad dghevandel protsesse, patrulis tanamshromelma ganatsxada pirdapir ghiat tkva rom mas ubdzanes dasakaveblat tsasla, gasacherebat tsasla samkhre kameris gamortva ubdzana, vints daavala mas Georgis gacherebam im adamianma. Ანუ თქვენთვის შავი თეთრზეა ეს ამბავი რომ არანაირი იარაღი აქ თავარი დამნაშავე არ არის თავარია გიორგის განწყობები რომელიც მას 20 ივნისის ანტისაოკუპაციო აქციასთან ჰქონდა და ასევე ის რომ ის თავარი არხის ერთ-ერთი მეწილეა დიახ რა თქმა უნდა ეს არის ზუსტად მიზეზი და რატომ გაჯიუდა თქვენი აზრით ხელისუფლება გიორგი რურუას ნაწილში მაინც რჩებათ ალბათ იმედი რომ გიორგი იქნება თავისუფალი ვინაიდან საერთაშორისო ასე ვთქვათ ზეწოლაც და ოპოზიციის ერთიანობაც იმ ნაწილში რომ შეუსრულებლად ითვლება 8 მარტის შეთანხმება ალბათ გაფიქრებინებთ და გაძლევთ ამის საფუძველს რომ ის დატოვებს საპატიმროს Diyak mev fikrop ro shetankhmeba shesruldeba ubraud miqirs ekh logikurat avxsna khelisuflebis nabijebi miwesalmebi gonivul gadaqvetilebas ro gatavisupda ori politpatimari da vimedovneb ro es tsin gadadgmuli nabiji damtavdeba Georgis gatavisuflebit Georgis tu nakhulobt rogoria misi ganqoba Georgis არ ვნახულობ, მაგრამ წერილებით ვეკონტაქტებით ერთმანეთს და გიორგი ძალიან მხნეთ არის, ოპტიმისტურად ბრძოლის უნარიანია და მეც ასევე. როგორც ვეცი, ხვალ დაბადების დღე აქვს, შანსი იყო რომ ის სახლში ყოფილიყო ამ დღეს. Diyak, მაგრამ არა უშავს, მომავალ დაბადების დღესაც ერთად შევხვდებით და ყველაფერი კარგი წინ არის დარწმუნებული ვარ. დარწმუნებული ვარ ის უყურებს ახლა ამ გადაცემას, ასე რომ თქვენ ასე პირდაპირ წერილის გარეშე პირდაპირად შეგიძლიათ მასთან კომუნიკაცია. Მოკლედ იმედი აქვს მეუღლეს რომ დიახ, დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. Იმედი გაქვთ რომ თქვენ მალე მას იხილავთ თავისუფლებაზე და 20 ივნისის წლისთავი მოდის სოფო თქვენც აქტიურად იყავით ჩართული აი ამ აქციებზე გიორგი არ იყო მარტო მე როგორც ვიცი თქვენ საკმაოდ ხანგრძლივად გვიანობამდე ღამეებს ათენებდით ხოლმე ამ აქციაზე თქვენი მოტივაცია რა იყო კი სულ ერთად დავდიოდით ჩვენ ერთად ვაპროტესტებით ანტისაოკუპაციო აქციაზე მივდიოდით და ვაფიქსირებდით ჩვენ აზრს. ჩემი პოზიციაც ასეთი იყო, რომ 20 ივნისს რაც ვიხილეთ, ის აღარ გვენახა და ბოლომდე ვიბრძოლებთ ოკუპაციის წინააღმდეგაც და თავისუფლებისთვის. Sopo, აი 20 ივნისს თქვენ პირადად რა მაგაშფოთათ? Კიდევ ერთხელ რომ გავიხსენოთ ეს დღე, იმიტომ რომ 20 ივნისი დაიწყო ძალიან სპონტანურად ყველასთვის. ჩვენ ნახეთ პირდაპირ ეთერი, როცა პარლამენტში სპიკერი სავარძელში იჯდა რუსულად მოსაუბრე ადამიანი, ბევრი ვერ ცნობდა ამ ადამიანს, აღმოჩნდა რომ ეს იყო შემდგომ გავრილოვი, რომელიც რუსულად გვესაუბრებოდა ამ სპიკერის სავარძელიდან. ბევრისთვის ეს იყო გადაამოწმა არხი, ხო ნამდვილად ნამდვილად ქართულ არხს უყურებს, ხო ნამდვილად საქართველოს პარლამენტში ხდება ეს ამბავი. თქვენთვის რა იყო ეს დღე? რამ აღგაშფოთათ შეიძლება ითქვას? Diyak zustat zayt kuen rats tkuit ekhada rats moqevit ay es kadrebi iqo aghmashpotebeli es fakti iqo aghmashpotebeli namdulat tavidan davibenit da mets ver miuxti ra arxs uqurebdi da makhsos Georgis komentari ro eseti gantsda bolos khonda sokhumis datsemis dros rodesats movdiodi ikidan es Georgis sitqvebia Георги пикровда, асе, რომ მას ჰქონდა იგივე განცდა, რაც ოხუმიზაც. დიახ, დიახ, გიორგის, კი, გიორგის სიტყვებია, კი. და 20 ივნისს ალბათ იქნება აქცია, აპირებთ მონაწილეობა მიიღოთ, სოფო. კი, აუცილებლად წავალ, რა თქმა უნდა. შემდგომი პროცესი როდის არის გიორგი ჩანიშნული და თუ არ ვწდები წესით და რიგით რომ იყოს ეს პროცედურა ერთმანეთს, აგვისტოს ბოლოსთვის უნდა დასრულდეს არსებითი განხილვა, თუ მაქვს მე სწორი ინფორმაცია, მითხარით მეტი. კი, სწორად ბრძანეთ, დიახ, 9 თვე გადის აგვისტოს ბოლოს, შემდეგი პროცესი არის ჩანიშნული 4 შაბათს ზეგ. 4 შაბათს ზეგ. ანუ ხელისუფლებას კიდევ აქვს შანსი, რომ 8 მარტის შეთანხმება ერთგვარად შესრულდეს. დიახ, ვიმედოვნებ, რომ ეს ასე მოხდება.
გასაგებია ჩვენ გემშვიდობებით სოფო ძალიან დიდი მადლობა რომ გვერთვებოდით პირდაპირ ეთერში მე კიდევ ერთხელ გისურვებთ გამძლეობას რთულია ნამდვილად როცა მეუღლე არ არის სახლში და პატიმრობაშია მიუხედავად იმისა რომ საერთაშორისო პარტნიორები მას ყველა განცხადებაში არ ახსენებენ ჯერჯერობით ფაქტი ჯიუტია ის საპატიმროში რჩება მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი სოფო ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ გიორგი ვოლსკის დღევანდელი შეფასება, რასაკვირველია ხელისუფლებაც ადევნებს თვალყურს ოპოზიციის შეკრებას ლეიბორისტების ოფისში. დღეს ის ცნობილი კადრი, რომელიც ჩვენ ვიხილეთ, პოლიტპატიმრები გათავისუფლებულები, შეწყალებულები პრეზიდენტის მხრიდან, გიგი უგულავა, ირაკლი ოქროაშვილი ლეიბორისტების ოფისში, ხელაწეული ნათელაშვილის გვერდით. ნახოთ როგორი შეფასება აქვს მართველი გუნდის ლიდერს. ეს თემები არ არის საინტერესო ოპოზიციური კლასტერისათვის, რომელიც ჩამოყალიბდა ნათელაშვილის ეზოში. არ არის საინტერესო, ვინაიდან პერსპექტივა არის ძალიან დაბალი. აქედან გამომდინარე კიდევ იქნება დასახელებული არაერთი მიზეზი იმისათვის, რომ ეს ცვლილებები არ იქნეს მიღებული და დესტრუქციული რეჟიმი იყოს მთავარი პოლიტიკური მექანიზმი, რომელსაც ისინი გამოიყენებენ. Sergi Kapanadze'ye çöğeniz tümari mogesaladi batma. Sergi Usmendit, Georgi Volski, Sarçevno teme bu interesu a opozisyori klasteristuiz Romelis Natelashvili sezoşi çamukalib. Da aset şepasebe aksmaz da gabralib trom ezebt mizez trom sa konstitüsyo cülilebebi morik cerze çağagdot. Zitrari, ambolo dğevis gamalo başı imdeni gans kadebam nakhet. Kartulios nevis aromat genlebis xridan. İmdenad absurduli ez gans kadebebi tavşina arset. İmdenad arapir sayertu arak sürelobastar o. Ანძნელია რომ სერიოზული კომენტარი მოვახდინოთ. ჩვენ მაგალითად მოვისმინეთ ბატონ ალაძის განცხადება, რომ ჩვენ თურმე გვინდა რომ ჩავაგდოთ და საკონსტიტუციო ცვლილებები და ამის გამო გვინდოდა რომ ეს ადამიანები ციხეში დარჩენილიყვნენ და არ მოგვეწონა რომ ისინი გაათავისუფლეს. ასეთი ვერსიაც მოისმინეთ? კი, ბატონ ალაძის ვერსია იყო. ანუ იმდენი აბსურდული ვერსია რომ აი რა გითხრათ ახლა რა უნდა თქვა ამაზე სერიოზულად. ჩვენი ამოცანა არის რომ რა 8 მარტი შეთანხმება შესრულდეს თავიდან ბოლომდე. პოლიტიკური გამოდენ და ეს ცვლილებებიც შესრულდეს. ამას ამბობ, გამდენი ხანია ასეთი პრინციპული პოზიცია გვაქვს. მთელი ამ ხნის განმავლობაში არ შეგვიცვლია ეს პოზიცია, არც ვაპირებთ რომ შევიცვალოთ. ამიტომ რაც არ უნდა ახლა ესეთი კომენტარები აკეთონ, ამით რეალობა არ იცვლება. ჩვენ არც რაღაც დამატებით პირობებს ვაყენებთ, არც იმ პირობებზე მივდივართ უკან, რომელიც აქამდე იყო ჩადებული. მარტივი ამბავია, დარჩა ახლა გიორგი ლუდია გასათავისუფლებელი. გზები გათავისუფლების არსებობს სხვადასხვა. როგორ იზამენ ამას? ისე როგორც აქამდე ვამბობდი, არ გვაინტერესებს შეთანხმება უნდა შესრულდეს, იმიტომ რომ ესეთი შეთანხმება დაიდო. ახლა იგივე ნახევარია სერგი დარჩენილი არჩევნებამდე. აი ამ დავით არაბაში დრო გაყავს ივანიშვილს. აი ისე როგორ რაღაც არის, ვერც მაგას ვერ გეტყვით, იმიტომ რომ შეიძლება დრო გაყავს, შეიძლება ელოდება ბოლო დღემდე, შეიძლება მანამდე გააკეთოს. ან წინა კვირის ამბავი როგორ აიხსნება? მე მაგალითად ძალიან მიჭირს ახსნა ის დაცხრებოდა წინა კვირაში. ჯერ დაიწყო კვირა იმით, რომ კატეგორიული პოზიცია დააფიქსირეს, რომ არ ყავთ პოლიტპატრონები და არავის არ გაათავისუფლებენ და დასრულდა წინა კვირა იმით, რომ პოლიტპატრონები გაათავისუფლეს და არ ვიცი, ანუ აი იგი შეიძლება იგივე რამე გააკეთონ ახლა, შეიძლება გააჭიანონ რომ შეიძლება ბოლომდე მიიყვანონ, შეიძლება ხვალ გააკეთონ. ანუ არ აქვს აზრი ახლა ივანიშვილის მოდებების გამოცნობაზე, როგორც აქამდე არ ქონდა. ფაქტი არის ერთი, ჩვენო პარტნიორება ძალიან ნათლად თქვეს რა არის გასაკეთებელი. მე მგონია რომ ეს ყველამ გაიგო, მათ შორის ქართულმა უცნობმა მასალაში. ძალიან გასაგებად თქოს სენატორებმა, მათ შორის პირდაპირ წერია. პირდაპირ გიორგი ლურვა დაასახელა სახელი და გვარი. ახლა სახელი და გვარები არ დაუსახელებიათ. უბრალოდ დაასახელეს ბევრჯერ, ხო? ერთხელ და ორჯერ არ ყოფილა იგივე განცხადებები გაკეთებული. მაგრამ რა დარჩა გასაკეთებელი? ძალიან ღია წინადადებით დაწერეს, რომ ორაზროვანი ტექსტი აღარ ყოფილა. ბუნებრივია, ბუნებრივია, ძალიან ღია. ამას აკეთებდნენ აქამდე სხვამასშობო. ოქროს უბრალოდ მიუსაჯეს, მაშინაც ღია განცხადება იყო გაკეთებული. უგულავა შემთხვევაში შეფასებები ასევე ძალიან ღია იყო. მათი გამოსვლის მერე ასევე ძალიან ღია შეფასებები გაკეთდა, რომ ეს იყო 8 მარტი შეთანხმების შესრულების მნიშვნელოვანი ნაწილი. ანუ სულ ნათელია ყველაფერი. ეხლა ამიტომ მესმის ეხლა ბატონმა ივანიშვილმა რაღაც ბრძანება გასცა. ახლა იმ ბრძანების ფარგლებში მოქმედებენ, რაღაცაზე შეიძლება ბრძანება ჯერ არ არის გაცემული და ესენი ეს იმეორებენ ამას, მაგრამ არ მინდა ამაში რომ შევიდე. კიდევ ერთხელ ჩვენი ამოცანა არის, რომ მათ შორის რომ ამ ადამიანებსაც აი ეს უხერხული რაღაცების კომენტარების გაკეთება რომ აღარ უწევდეთ, იმიტომ რომ არ გვინდა
ამ შეთანხმების არ შესრულება. გვინდა რომ შესრულდეს ეს შეთანხმება. თან მარტივია ამ თემის. რას ის ოპოზიციისთვის სერგი 120-ზე თუ შევაძალში საარჩევნო სისტემა. აა, პირდაპირ ოპოზიციის წინა არაფერსაც თამდაც ქვეყნისთვის ცვლის. ოპოზიციისთვის 70-73 იქნება თუ 120-ზე იქნება. აა, ის სურვილი რომელიც ივანიშვილს შეიძლება ქონოდა და შეიძლება ვიღაცას კიდე აქვს, რომ აა მოუგებს ნებისმიერ რაოდენობა მაჟორიტარების პირობებში 30 იქნება 73 მოუგებს ოპოზიციას, იმიტომ რომ ოპოზიცია იქნება დაქსაქსული და ერთი სახელმწიფო კანდიდატი ებრძვის ბევრ ოპოზიციულს. ამაზე მე მგონი ყველა ნათლად გაიგორო, ჩვენ გვექნება ჩამოყალიბებული საერთო ოპოზიცია, რაც ნიშნავს იმას, რომ ბევრ მაჟორიტარულ ოლქში თუ ყველა ოლქში არა, გვეყოლება კანდიდატები და იქნება კოორდინირებული მოქმედება, ანუ ერთმანეთს მაქსიმალურად არ დაუყენებს კანდიდატებს. აი გვექნება შეთანხმებული. ასე არსებობს სერგეი. მიდის მუშაობა. არა, მიდის ამ სიაზე მუშაობა, უკვე დიდი ხანია მიდის ამ სიაზე მუშაობა. როგორც კი ეს სისტემა იქნება მიღებული საკონსტიტუციო, მე უკვე ჩვენ საჯარო შეგვეძლება საუბარი, სად როგორ ვინ იქნება. რთულია პროცესი. კი, ბუნებრივია ყველა ესეთი მოლაპარაკება და შეთანხმება რთულია, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც მტერი ჭყალებში პოლიტიკური და ქვეყნისთვის საზიანო ადამიანი ივანიშვილი არის საერთო ყველასთვის, ხო? ასეთ პირობებში ყველას კარგად ესმის, რომ აქ ვერ შეთანხმება არის ფორის მიცემა ივანიშვილის. და შედეგად გამომდინარე, არავის ინტერესში არ არის, რომ ივანიშვილი ზედმეტი ფორა მივცეთ. და მართლა თქვენ თვითონ დაუბრუნდეთ. კარგი არის ქვეყნისთვის, იმიტომ რომ თუ იქნება შეთანხმება შესრულებული, ეს ნიშნავს, რომ შედარებით ნორმალური წინასაარჩევნო გარემო გვექნება. შეთანხმებული თამაშის წესები იქნება. ისინი რომელიც ჩვენს პარტნიორებთან ერთად შევათანხმეთ, რაც ბუნებრივია დაბლა წევს დაპირისპირების ტემპერატურას. მაგრამ რა თქმა უნდა, უზარმაზარი განსხვავებები არის და ჩვენს და ხელისუფლებას შორის და არის და ეს განსხვავებები კიდევ უფრო გამოიკვეთება. განსაკუთრებით ახლა როდესაც ეკონომიკური კრიზისი გარდაუვალია, უკვე ხედავთ ჩვენ ვიცით რომ წელს 5-6%-იანი ვარდნა იქნება, 5-6%-იანი ვარდნა. ყველას კარგად მინდა რომ აუხსნათ. ამაზე გიგი მისაუბრა პირველი დღეს როცა გამოვიდა და ეს ნამდვილად ასე არის. 5-6%-იანი ვარდნა ქვეყანაში ნიშნავს რომ ისეთ ცენტრებში როგორც არის თბილისი, უფრო ნაკლები იქნება, ამიტომ ეკონომიკური აქტივობის ცენტრია. ოღონდ რეგიონებში შეიძლება იყოს 10%-იანი ვარდნა. ანუ დისბალანსი იქნება. ზოგიერთი რაიონისთვის იქნება უბრალოდ კატასტროფული შედეგები, იმიტომ რომ იქ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი 10%-იანი ვარდნა, ნიშნავს უბრალოდ უმუშევარი დარჩა. გაღარიბებული ამორჩეველი ვისთვის გაღარიბებულია და ჩვენ ის არის ეს ფორა, ბატონო სერგი, ფორა თქვენ ეს სიტყვა გამოიყენეთ, გაღარიბებული ამორჩეველი ვისთვის უკეთ მუშაობს? არა, გაღარიბებული ამორჩეველი კი არა, ფორა იქნება თუ ვერ შევთანხმდებით საარჩევნო სისტემაზე. ეს გასაგებია, მაგრამ გაღარიბებული ამორჩევლის ხმის ყიდვა, სამწუხაროდ ეს ტერმინი ძალიან ხშირად ისმის წინა საარჩევნებში. ეს გამოწვევა რჩება, რომ ივანიშვილი შეეცდება, რომ მოისყიდოს ადამიანები. აქ უბრალოდ ჩვენი ამოცანა იქნება სწორედ მაგის ახსნა, რომ ივანიშვილი, რომელმაც აბსოლუტურად ნათლა დაადასტურა, რომ მას არც ეკონომიკური პრობლემების მოგვარება ძალუძს, მით უმეტეს კრიზისის დაძლევა არ ძალუძს, ადამიანებმა უნდა გაიგონ, რომ 10, 20, 30, 40-ლარად ეხლა მათი მოსყიდვა და მათი ხმის გაყიდვა, ასე ვთქვათ, იქნება კატასტროფული ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, იმიტომ რომ ეს ხელისუფლება არ არის ამომქოქავი აღარ არის და ჩვენ გვჭირდება ხელისუფლება, რომელიც ამოქოქავს თავიდან უკვე ჩამქრალ აი ამ ეკონომიკურ მანქანას და ჩამქრალ სახელმწიფოს და ამოქოქვა შეიძლება ცოდნა. ამიტომ მოსყიდვით ამოქოქვა არ მოხდება. მით უმეტეს იმის ფონზე, როდესაც ჩვენი ეკონომიკა კარგად უნდა გვესმოდეს ყველას, არის დამოკიდებული მომსახურებაზე და ტურიზმზე. დიდწილა, ძალიან დიდი ნაწილი ჩვენი ფინანსთა პროდუქტის მოდის ტურისტებიდან, გადმორიცხვებიდან და მოდის მომსახურების სექტორიდან. ეს არის სამი სექტორი, რომელიც უკიდურესად დააზარალა ამ კორონა ვირუსისთან დაკავშირებულმა კრიზისმა. ტურისტების რაოდენობა არის მცირე და დიდი ხანი ვერ აღდგება. დღეს კვლევა ვნახეთ, რომ შეიძლება წელიწად ნახევარი დაჭიდეს, რომ 19 წლის ბოლოს დონემდე აღდგეს და ეს არის უმძიმესი დარტყმა. ამიტომ ტურიზმის იმედი ვერ გვექნება. შეიძლება გქონდეს შიდა ტურიზმის იმედი, მაგრამ აქაც სახელმწიფო სწორად უნდა დახარჯოს ეკონომიკური დახმარება, რომ შიდა ტურიზმში ვინც მონაწილეობს, საშუალო კლასი, მას ქონდეს საშუალება, ამას არაკეთებს, შეგნებულად თუ შეგნებულად დანიშნულებას, ფაქტია, რომ არაკეთებს. გადმორიცხვის პრობლემა აქვს, უნებრივია, იმიტომ რომ ბევრ ქვეყანაში მძვინვარებს კრიზისი, სადაც ჩვენ თანამოქალაქეები ყო და ფულს იცხავდნენ და ეს დრამატულად შემცირდა და მომსახურების ეკონომიკა პირდაპირანი მიბმული ისეთ სექტორებთან, როგორიც არის რესტორნო და ასე შემდეგ, რომელსაც ასევე დიდად დაარტყა. ამიტომ რამე არ არსებობს რაღაც პანაცია. პანაცია ამ შემთხვევაში და გამოსავალი იქნება ეკონომიკის სწრაფი ამოქოქვა, გადასახადების სწრაფი შემცირება. საქართველოს პოზიციონირება საერთაშორისო გარემოში ისე, რომ ჩვენ ვართ კონკურენტული სხვა სახელმწიფოებთან, რომ ბიზნესმა გადაწყვიტო საერთაშორისო შეიძლება ადამიანები, პერსონები, ირევი ოხვაშვილი, პირველი შეიძლება ხედვა, ცოტა ხნის წინ ბატონო სერგი და ასეთი რამ თქვა, რომ ჩვენ ფიქრობთ, რომ კოალიციური მთავრობის წინასწარ დადების პერ შესაძლებლობაც გვაქვს, ანუ ვიდრე არჩევნებზე წავა ამორჩეველი ეწოდინება ოპოზიციის გამარჯვების შემთხვევაში, ვინ იქნება კოალიციურ მთავრობაში, ხედავთ ამის შესაძლებლობას? კი, შესაძლებელი არის, რომ ამაზე იყოს დისკუსიები. ჩვენ უნებრივია ყველა პოლიტიკურ ძალასთან, პერსონალურად
პირველში ჩვენი ხედვა გვექნება არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ან კოალიციაში მონაწილეობის შემთხვევაში ვინ იქნებიან ის ადამიანები რომლებიც მონაწილეობას მიიღებენ თავრობაში ამას ბუნებრივია სხვაზალებიც იზამენ სავარაუდოდ იმიტომ რომ ეს ისედაც ნორმალურია რომ არჩევნების წინ მოქალაქეებს უთხრა ამ ძალის გამარჯვების შემთხვევაში ვის მოიაზრებ მაგალითად კაბინეტში ან ვინ იქნება ისინი გაკუთლებებს მიიღებენ მაგრამ აქ ამაზე არ არის საუბარი რომ ეს ხშირად ახმულია ხოლმე როგორც თანამდებობების განაწილება თანამდებობების განაწილება კი არ არის ეს არის ხედვის შვენება რომ აი ამ ადამიანების ხედვა იქნება რომელიც ეკონომიკას ამოქოქავს და ეს რატო დაიწყე ეს ამ ისტორიის მოყოლა იმიტომ რომ ივანიშვილს ეს ხედვა არ აქვს წერტილი დამთავრებული ამბავია ეს აი წერილი რომელიც ნახეთ ჩვენ კრუზის და კი ბატონო ფრონტერასთან დაკავშირებული. ხა ოღონ არ არის ფრონტერასთან დაკავშირებული. მათ შორის ფრონტერაზია საუბარი. მაგ წერილში რა ჩანს ყველაზე მთავარი რომ ჩამოყალიბდა ხო აი ნახეთ ჩამოყალიბდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩვენს ევროპელ პარტნიორებში საქართველოს მეგობართა ჯგუფი ადამიანები ვინც იყო სენატორები კონგრესმენები და ასე შემდეგ რომლებიც შფოთავენ რაზე რომ ქვეყანა ებრძვის ქვეყანა ამ შემთხვევაში ხელისუფლება ქართული ეწნება ებრძვის დიდ ამერიკულ ბიზნესს. და პროტერა ერთ-ერთი მათგანია. იქ არის კონტე ჯგუფი, იქ არის ფილიპ მორისი და სხვები. და ივანიშვილი რუსული ინტერესებს ატარებს. და მეორე, რომ ამ ბრძოლაში აშკარად ჩანს რუსული ინტერესები. როგორ წარმოგიდგენია თქვენ რომ ამ ქვეყანას ოღონდ ჭირდება სწრაფი ამოქოლა, სწრაფი ამოქოლის ნაწილი აუცილებლად არის ინვესტორების მოზიდვა სწრაფად დიდი რაოდენობით. ნუ რა ვიცი, ნუგონია რომ საერთაშორისო დახმარებით მარტო იქნება შესაძლებელი ამ პროცესის დაძლევა. არ იქნება შესაძლებელი. სწრაფი და სწრაფი ამოქოლა იქნება საშუალება თუ შემოვა მეტი ფული უცხოეთიდან და ეს ხელისუფლება მეტი ფული შემოიტანი ვეღარ არის. შეუძლებელია ხელისუფლება რომელსაც დიდი ინვესტორი ეხვეწება თვეების განმავლობაში რომ შეხვედრა უნდა რომ რამდენიმე 100 მილიონი ინვესტიცია განხორციელდეს. როცა საუბარია ქვეყნის მნიშვნელოვან პროექტზე, როგორც არის ანაკლის პროექტი და არც კი ხვდებიან და შეუძლებელია რომ ამ ხელისუფლება მოაგროვოს დიდი რაოდენობის ინვესტიციები. უბრალოდ სტატისტიკა მეტყველებს რომ მაგალითად ენერგეტიკის სფეროში ინვესტიციები დრამატულად შემცირდა ამ ბოლო წლების განმავლობაში, რატო? ეგ მართლაც რომ პირდაპირ კავშირში არის უნიათობასთან ხელისუფლების. უნიათობასთან მხოლოდ სერგი ქაუბარია გეოპოლიტიკური ინტერესებზე. გეოპოლიტიკური გადავდე, გვერდზე გეოპოლიტიკური ისაც ნათელია. ანაკლის პორტის ჩავარდნა არის ამ შემთხვევაში ნამდვილად გეოპოლიტიკური ინტერესი, მაგრამ ჰესის აშენება რომელსაც და მეტყობა სფერო ენერგეტიკა რომელსაც მუდმივად არის დიდი კონკურენცია და მუდმივად არის მსურველები რომ ფული ჩადონ. ეხლა იმის საუბარია რომელიღაცა ჰესი ან პატარა ხისებზე მაგ თასაუბარ დიდებზე არის რომელსაც პოლიტიკური სხვა პრობლემები აქვს. ისინი ვერ ხორცდება და ამის გამო მცირდება ინვესტიციები. ეხლა აქ გეოპოლიტიკას არაფერ შუაში არ არის, ხო? გეოპოლიტიკის გამო ბევრი სხვა დიდი პროექტი ჩავარდა. მაგრამ აქ ფაქტია რომ ასევე უნიათობის ბრალია, ხედვის არ ქონის ბრალია, არც ოთნის ბრალია, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი ამაზე არის ის რომ ბრალია იმ სისტემის რომელიც შექმნა. ერთი კაცი ზემო დიდი ფულით და ქვემოთ პატარა პაიკები რომლებიც იმერთკაც უყურებენ პირში და არც ერთი ინვესტორი ამ სისტემაში არ შემოდის. იმიტომ რომ ეშინია ყველა ის ვიღაც დიდი ფულის კონე ოლიგარქი მე ხვალ ჩაყლაპავს გააგდებს ქვეყნიდან. ეს წერილი არის ირადის აქციების წინაპირობა, სერგი, შეიძლება ასე იყოს ახკმული, იმიტომ რომ არ ყავდა მარტო პომპეო ადრესატად. არა, ხო, ბუნებრივია. მან კიდე პომპეო ყავდათ მაჯორის, ანუ ფინანსთა მინისტრი ეწოდებული, სანქციების პირადის საწინდარი მარტო ეს წერილი კი არ არის და ამ წერილში აღწერილი პრობლემა თუმცა დიდი მნიშვნელობის არის. არამედ არის ყველა სხვა პრობლემა ერთად. მათ შორის პოლიტიკასთან დაკავშირებული პრობლემა, მათ შორის პოლიტიკური პატიმრების არსებობა, მათ შორის შეთანხმებების არშესრულება, მათ შორის თუ ამაზე ფიქრობს ძალადობის გამოყენება წინასაარჩევნოდ და ასე შემდეგ. ანუ მთელი ეს ჩამონათვალი მენიუ ცუდიქმედებების, რომელიც ივანიშვილმა ბევრჯერ გამოიყენა და შეიძლება აპირებს რომ გამოიყენოს. ამიტომ ეს არის მაგის საწინდარი და კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ არავის არ უნდა რომ ივანიშვილმა რაღაც სანქციები აირტყას ასე ვთქვა და ამის გამო დაზიანდეს, იმიტომ რომ ქვეყნის დაზიანება მოყვება ამას. ოღონ ყველა კარგად უნდა ესმოდეს რომ ეგ გზა არის გაკვალული. სანქციები მოხვდა თავის დროზე ბულგარელ პოლიტიკოსებს, რუმინელ პოლიტიკოსებს, მოლდოვის ყოფილ პრემიერს, ლატვიის ყოფილ ერთ-ერთ ქალაქს ყოფილ მერს, რიგის მერს და ასე შემდეგ. ანუ ეგ არის გაკვალული გზა. უბრალოდ ცუდი საერო მაგ გზაში თუ მოხვდი, მე იმას რაც არ უნდა ელაპარაკო, რომ ეხლა რაღაც ბევრი ინვესტიცია შემოვიდა, ეგ არის ზღაპარი. არანაირი ეს აზიანებს ქვეყანას. ეგ არის, მაშინ შეიძლება მე იფიქროს ისევე გეოპოლიტიკური მტერის ხრიდან ინვესტიციებზე, რომელსაც ექნება თავისი პოლიტიკური ფასი. აი ეს წერტილი ახლა არ დამდგარა ჯერ ქართული ოცნებისთვის თქვენი აზრით. იფიქროს იმაზე, რომ მხოლოდ ეს მხარე დარჩა რუსეთი. ეგ წერტილი ჩემს დიდი ხანია უკვე დადგა მათთვის და მაგრამ მანდაც პრობლემებია, ესე მარტივი არ არის, თუნდაც გეოპოლიტიკური მტრისგან საერთაშორისო პარტნიორების ეს მოწოდებები, მე ამიტომ გეკითხები, საბოლოო ჯამში მათ გაათავისუფლეს პოლიტპატიმრები. ხო, ოღონ იქ რა პრობლემებიც არის საუბარი ბიზნესთან დაკავშირებით, არაფერი არ გაუთვალისწინებია ყველა ამ ბიზნეს პრობლემები კონდა. მაგრამ ხმა ჯერ ესმით საერთაშორისო პარტნიორებს. ჯერ კიდევ ესმით, ჯერ კიდევ ესმით, უნებრივია, მაგრამ აქ ჩვენ ტენდენციას აღვხედავთ, არის ის, რომ ბოლომდე მიყავს
და როდესაც მე ხვდება ასე თქვა გზავნილი როდესაც იქიდან მე სერიოზული კონტრაქცია არის მე იყიდ გაწყვეტილებას პანიკაში და ეს არის სახიფათო სცენარი ანუ ამ სცენარის იმედად ვერ იქნება ვერც ერთი ადამიანი იმიტომ რომ მაგ სცენარიდან იანუკოვიჩამდე არის ერთი ნაბიჯი და ნახევარი ნაბიჯი და საქართველო ვერ გადაიტანს იანუკოვიჩის მოშორების სცენარს ძალიან ძვირი შედარებები იყო ზუსტად იანუკოვიჩის თავრობას ადარებდა რამდენიმე ისი ამას ყველა ხედავს ძალიან კარგად ამიტომ რო შევაჯამო ჩვენი ამოცანა ეგ არის სწორედ ეს ამბავი არ დაუშვა ჩვენი ამოცანა არის რომ მშვიდობიანად შევცვალოთ ხელისუფლება და მიზანი რატო გვინდა ხელისუფლების შეცვლა იმიტომ რომ ამ ძალიან ძიმე კრიზისიდან სწრაფად გამოვიდით. ეს ხელისუფლება ამას უბრალოდ ვერ იზამს და დრო დასაკარგულოდ აღარ დაგვრჩა, იმიტომ რომ მართლა სასწორზე დგას ახლა უკვე მომავალი ეკონომიკური ქვეყნის და მათ შორის ჩვენი შვილების და ყველა ჩვენთაგანი და ამათვის კიდევ ერთხელ მანდატის დატოვება მიცემ არ ამიტომ რომ საზოგადოება არ მისცემს ამ მანდატს. მათ უნდა მოინდომოს სხვადასხვა გზები დატოვება. უბრალოდ კატასტროფის მომენტი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის. დიდი მადლობა. სერგი კაპანაძე იყო ჩვენი სტუმარი. ასეთი იყო პოლიტიკის ფორმულა დღეს. მე თქვენ ამით გემშვიდობები. თქვენ კი მართობა თვით იზოლაციაში გელით, ასე რომ არ გადართოთ.